14 წელი გახდა საფლავიც აღარ ვიდი. მარტო ცხოვრობ ძველი მოგონებით. ჩვენ ქვეყანაში, ჩვენი დე სამშობლოში, ჩვენი დებილები რომ დახვით, ეს ყველაზე საშინელებია. და ვთხოვ ხელისუფლებას, თუ რაიმე საშუალება იქნება, წელიწადში ერთხელ მაინც, რაიმე მოლაპარაკების. დახმარებით რომ ერთხელ მაინც შეგვიმაღლოთ საფლავზე. Იქიდან ერთი მუჭო წამოვიდა. თუ არ გვეღირსა იქ დაბრუნება, იმერთ ჩვენ ერთ მუჭო მიწაზე მაინც დავდგეთ. რაც არიან შვიმკვდარი დედები, რომლებსაც 90-იანი წლებიდან 2008 წლის აგვისტოს ჩათვლით პირტიტველა ზეშეუშრობელი შვილები დაეღუპათ მამულის ერთიანობისთვის და საქართველოს ერთიანობისთვის. რა ვიცი, კიდევ ისი მოვალეობა, რომ ერთხელ შეხვედრა მოეწყოს დევნილებთან, სადაც ვისაუბრებთ წარსულზე, რა მოხდა, აწმყოზე, რას ვაკეთებთ და როგორი მომავალი გვერდის, რა მომავალი ექნება ჩვენ შვილებს, არავინ დაინტერესებს.